артериული ჰიპერტენზია და სტაბილური სტენოკარდია. Ქართული მედიცინის სინამდვილეში ფართოდ გავრცელებული დაავადებები. Ეს გახლავთ ორი ძირითადი თემა, რომელთა დაკავშირებითაც ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიე და პროფესორი კახაჭელიძე ადგილობრივ ექიმებს ესაუბრა. Профессор Макахачелидзе конференция артериул гипертензиазе саубрит гахсна. Игиве мағалцневиянобас сакартвелоши тандетан дид масштабэвс ахцэвс. Да челидзе адгилобрив экимэбс даавадебастан сабрцолвелад франгули фармацевтули компания сервиес препаратэби шеставаса. Эсаубра титуули мадганис мокмедебасе да ховал пациентан корнелобис индивидуалури курси шемушавеба урчия. Конференциис меоре нацели стабилур стенокардиазе саубарт даэтмо. Შეკრებილ დგაცნეს ცნობილი ასკორტის კვლევის შედეგებიც, რომლის მიხედვითაც ხსენებული დაავადებებით ყველაზე ხშირად რუსეთში, ჩინეთსა და ამერიკაში ავადდებიან. Ეს ჩვენ ჩემი მშობლიური ქალაქის ექიმებთან ვისაუბრეთ სწორედ იმ ძირითად ასპექტებზე, რაც არის სიახლე ამ ორ მიმართულებაში. Პირველი გახლავთ ზოგადი მიმოხილვა იმ თანამედროვე კვლევებისა, რომელმაც ეფექტური ანტიჰიპერტენზიული მართვის რეჟიმები დაამკვიდრა და ეს კვლევები სწორედ ეხებოდა პრეპარატებს, რომელიც ფრანგული ფირმა სერვიესი გახლავთ. Холо მეორე ნაწილში ჩვენი დღევანდელი ლექციისა ვისაუბრეთ გულისის შემოვლი დაავადების მეტაბოლურ თერაპიაზე, რაც ასევე უკავშირდება ზემოხსენებულ ფრანგულ ფირმას. Მეტად ეფექტური რეჟიმები, მეტად ეფექტური მიდგომები ამ საკითხებისადმი, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერად ჩაიარა ჩვენმა დღევანდელმა შეხვედრა. Ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიე რეგისტრირებულია მსოფლიოს 150 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, და აქტიურ სამეცნიერო საქმიანობას და მუშაობას ეწევა ზოგადად ექიმებთან. ეს იქნებიან კარდიოლოგები, თერაპევტები, ნევროლოგები, ენდოკრინოლოგები, ვინაიდან თვითონ კომპანიის სამოღვაწეო სფერო არის კარდიოლოგია, ნევროლოგია, ენდოკრინოლოგია, ასევე ფსიქიატრია. Და საგულად საქართველოში სერვიეს 15 პრეპარატი არის რეგისტრირებული, აბსოლუტურად 15-ვე არის ბრენდული პრეპარატი, ანუ ორიგინალი პრეპარატი. წარმოდგენილი იყო ფრანგული ფირმის სერვიერის მიერ წარმოებული რამდენიმე პროდუქტი, კერძოდ ლაბარაგი იყო მედიკამენტებზე, ნოლეპრილი, დეტრალექსი და ჩატარებული რანდომიზებული კვლევებით, როგორც ეს ამ ფირმის წარმომადგენლები გვარწმუნებენ, ძალიან კარგი შედეგებია მიღებული. Და ბოლოს ალბათ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ძალიან ხშირად ხმარებაში ეს პრეპარატი, როგორც არის ზეტრალექსი და ალბათ მოსახლეობის და სასიხარულო ფასი შემცირებულია საკმაოდ.